მოგესალმებით, გიბრუნდებით ამოცანების განხილვით მესამე თავიდან, ჩვენ ვიყავით გაჩერებული 111 ამოცანაზე. გავაგრძელოთ 111-დან განხილვა. მეკითხა სამკუთხედში მარტი კუთხის სწოროდან გავლებულ მედიანასა და სიმაღლის შორის კუთხე 28 გრადუსის ტოლია. ავიღოთ მართკუთხა სამკუთხედი. დავავლოთ ჰიპოტენუზაზეა ხო დაშვებული სამკუთხედში მარტი კუთხის სწოროდან. კი. დავუშვათ სიმაღლე. ჩვენ წინა ამოცანებშიც აღნიშნეთ და იქ ჩვევათაც ვაქციოთ პრინციპში რომ სიმაღლე უფრო ახლოს იქნებოდა მცირე გვერდთან მედიანა არის ხო კიდე გავლებული წორიდან მედიანასა და სიმაღლეს კი ბატონო გავავლოთ მედიანა და ერთგვარი ჩვევად რა უნდა ვიქციოთ მართკუთხა სამკუთხედში მედიანის გავლებისას რომ ეგრევე დავაფიქსიროთ ფაქტი რომ ის არის ჰიპოტენუზის ნახევარი. აქეთ არ გიჩვენთ ახლა აქეთ მონიშნოთ რაღაცა, იმიტომ რომ ერთი გვერდი არ არის ხო აქ წარმოქმნილი რამდენიმე გვერდია უკვე მარცხენა მხარეს, მაგრამ აი ეს დააფიქსირეთ და მგონია რომ თვალისთვის საკმარისი იქნება. თუ კიდევ რა სხვა ხაზი არ არის გავლებული და ხედავთ რომ არ არის სხვა ხაზი, შეგიძლიათ კუთხეების დააფიქსიროთ. აი აქ უკვე ერთად სხვა ფერი შემოვიტანოთ. აი ეს კუთხე რომ ამ კუთხის ტოლია, ხო, ტოლფერდობა ამას ნიშნავს. ნახეთ კიდევ რა ხდება გავლებულ მედიანასა და სიმაღლის შორის კუთხე 28 გრადუსია, ხო? ესეც დავაწეროთ რომ 28 გრადუსია. მოდი უკეთესად რომ გამოჩნდეს წვრილი შრიფტი გამოვიყენოთ. 28 გრადუსია. შემდეგ რა ხდება? იპოვეთ ამ სამკუთხედის დიდი მახვილი კუთხე. შესაბამისად, თუ მარცხენა კათედი მოკლე იყო, რასთანაც ახლოს არის ჰიპოტენუზაზე დაშვებული სიმაღლე, მაშინ დიდი მახვილი კუთხე სწორედ ეს იქნება რა. რაც არ მოჩანს აქ. სეჯობს. კი, დავაგდეთ, აბა, ნახოთ ახლა რა ვიცი, შეგვიძლია აქ შემოვიტანოთ რომელიმე კუთხეს დავაწეროთ ალფა, მერე ნაბიჯ გავყვეთ, პატარა განტოლებად შევადგინოთ. კარგი სურათი გამოვა. მოდი აღვნიშნოთ ეს კუთხე x-ით, x გრადუსი იყოს, რასაც გვეკითხებიან. ასე შესაბამისად შეგვიძლია წავყვეთ ახლა ჩვენ და ჩავაწეროთ გარკვეულ კუთხეებს. ახლა აქ შეგვიძლია ერთი ფაქტი კიდევ დავაფიქსიროთ, რომ მარცხენა ტოლფერდა სამკუთხედი ეს არ იქნებოდა მედიანით და ჰიპოტენუზის ნახევრით მიღებული. ახლა ამ შემთხვევაში რატომ არის კარგი ამის დაფიქსირება? იმიტომ რომ ეს თუ არის x-ი, ეს მთლიანად x-ი არ გამოდის, x გრადუსი გამოდის, ესეც მთლიანად ტოლფერდა სამკუთხედია, ხო? მედიანით მიღებული. და აი ეს ხო იყო 90 - x. ეს რატო იყო 90 - x? იმიტომ რომ თუ აქ ავიღებთ A-წეროს, B-წეროს, C-წეროს და ჩათვლით რომ BD სიმაღლე იყო გავლებული, ცხადია A, D, B სამკუთხედი მართკუთხაა და თუ ეს x გრადუსია აკუთხე, მაშინ B-წეროსთან მდებარე კუთხე 90 - x იქნებოდა ABD სამკუთხედში. ვიცით ჩვენ აქსიომა კუთხის შესახებ, რომ კუთხე ტოლია შემადგენელი კუთხეების ჯამის და x გრადუსი ტოლი იქნებოდა 90 გრადუს მინუს x ასე დამატებული 28. ასეთი ამბავია. 2x ტოლი იქნებოდა 18 გრადუსის და x გამოდიოდა 59 გრადუსი. გადავამოწმოთ მაინც, რამდენად სწორად გავთვალეთ. სწორია. მე-12 ამოცანა. აქ დავატიოთ. დავამტკიცეთ, რომ სამკუთხედის ნებისმიერი კუთხის ბისექტრისას და სიმაღლეს შორის კუთხე დანარჩენი ორი კუთხის ნახევარსვაობის ტოლია.
დავამტკიცეთ, რომ სამკუთხედის ნებისმიერი კუთხის ბისექტრისასა და სიმაღლეს შორის კუთხე. რადგანაც ნებისმიერ კუთხეზეა საუბარი, ესე იგი ნებისმიერ სიტუაციაზეც უნდა იყოს, ხო, საუბარი. ეს მართკუთხა სამკუთხედი იქნება, ბლანკუთხა თუ მახვილკუთხა. მოდი დავიწყოთ მახვილკუთხა სამკუთხედის განხილვით. ჩვენ არაერთხელ აღვნიშნეთ, როდესაც სიმაღლეზე არის საუბარი, სიმაღლე სხვა შიგა ხაზებთან შედარებით სენსიტიური ხაზია და ამიტომ უნდა დავფიქრდეთ ის გარეთ ხდება, გაგრძელებაზე, შიგნით თუ უკვე მთხოვა გვერდს. ნახოთ კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ, რომ სამკუთხედის ნებისმიერი კუთხის ბისექტრისას და სიმაღლეს შორის კუთხე, ხო? კი ბატონო, აგარ სადარჩანს რომ გინდა თუ არა სიმაღლე შიგნით უნდა გადიოდეს, კაი? მაშინ მოდი რა ვქნათ, იცი, ცალკე გამოვუყოთ, დიდი ამოცანა გამოდის და რომ არ შემთხვევა მახვილკუთხა. რჩება მახვილკუთხა სამკუთხედში. ვიყოთ ზოგადად ისეთი მახვილკუთხა სამკუთხედი ასე. რომელი მოწვეულდანაც არა გაგვეულო სიმაღლე ცხადია, ყველა შიგნით მოხდებოდა. ჩვენ ისეც ვაჩვენეთ, რომ სიმაღლე, თქვათ მცირე გვერდი არის მარცხენა. მაშინ სიმაღლე მასთან უფრო ახლოს იქნებოდა და გამოდის, რომ უფრო, აი, ასე ვქნათ, A, B, C და ვთქვათ, AB გვერდი არის უფრო პატარა ვიდრე BC. მაშინ კუთხე A უფრო დიდი იქნება ვიდრე კუთხე C. ხო, თავისთავად ვიდრე BC გვერდი უფრო დიდი თუ არის, მის წინ უფრო პატარა კუთხე იქნება. მოდი დავაწეროთ ალფა ამას დავაწეროთ ბეტა. მაშინ გამოდის, რომ ალფა მეტია ბეტაზე, ხო? აბა, მოდი გავაგრძელოთ ჩვენ საუბარი. ბისექტრისა იყო, ხო, ეგ? გავლებული მეტია ბისექტრისას და სიმაღლეს შორის კუთხე. მოდი ბისექტრისა დავაფიქსიროთ ჩვენ ახლა, მწვანე ფერით, რომ აი ეს ბისექტრისაა, ხო? აჰა, ამას უთრის. ახლა სიმაღლის მომენტის დავაფიქსიროთ. რომ არ გამოვჩეს. დავაფიქსიროთ, მოდი წითლად დავაფიქსიროთ. აი, ეს იქნებოდა ეს კუთხე 90 მინუს ალფა, ხო? აი, ეგ კუთხე. მოდი ასე ვქნათ, აი, ეს კუთხე. კიდევ რა ვიცით ახლა ჩვენ გვაინტერესებს იბოეთ ამ კუთხის ბოდიში გვაინტერესებს კუთხე სიმაღლისა და ბისექტრისას შორის, ხო? მოდი გავაფერადოთ ეს კუთხე იყოს ნარინჯისფრად, ამ კუთხეზე საუბარი, ეს კუთხე უნდათ. ნიშნული კუთხე ჭირდებათ და ნახეთ, ახლა მწვანე კუთხე რა იქნებოდა? მწვანე კუთხე გამოვიდოდა, მოდი ასე ვიზამ მწვანე კუთხეს 180 გრადუს გამოკლებული ალფა პლუს ბეტა რა. ალფა პლუს ბეტა. მაშინ რა გამოდის ახლა დავაკვირდეთ. ეს რასაც ჩვენ გვეკითხებიან, ეს კუთხე არის შემადგენელი ნაწილი. აი, ეს კუთხე გამოდის, რასაც გვეკითხებიან. მწვანე კუთხის შემადგენელი ნაწილი, ესე იგი 180 მინუს ალფა პლუს ბეტას უნდა, აი, ამას უნდა გამოაკლდეს წითელი კუთხე. 90 გრადუს მინუს ალფა. ვაუჩებით, ასე ხო არის. ოდიში. ცუდად ვამბობ, აი 180 მინუს ალფა პლუს ბეტა იქნებოდა მთლიანად B კუთხე, მაგრამ რადგანაც ჩვენ ახლა მწვანე ხაზი გვაქვს ბისექტრისაზე, ანუ ამის ნახევარი უნდა იყოს. შესაბამისად, აი აქ ასე ამის ნახევარს გამოაკლდებოდა 90 მინუს ალფა.
იგი გავაერთმშრალიანოთ სხვაობა, ასე იქნება 180. მოდი, აქ გავხსნათ ფრჩხილი მინუს ალფა მინუს ბეტა იქნება და ეს თუ გაერთმშრალიანდებოდა 90 მინუს ალფას ერთი ხვეგულის ყველა მნიშვნელად 2 გაიყოფა 1 არის 2, 2 ჯერ 90 და თან მინუსზე გამრავდებოდა მინუს 180, 2 ჯერ მინუს მინუს ალფა იქნება პლუს 2. როგორც ხედავთ, აქ 180-ები ერთმანეთს გააბათილებენ, 2 ალფას გამოაკდება ალფა არის ალფა, მერე ბეტა და გამოვიდა ალფა მინუს ბეტა. ჩვენ ვაჩვენეთ სიტუაცია, როდესაც კუთხე მახვილკუთხა სამკუთხედში, ანუ როდესაც შიგნით გაივლება ერთი წვეროდან სიმაღლეც და ბისექტრისაც, მათ შორის კუთხე არის დანარჩენი ორი მახვილი კუთხის სხვაობა. ახლა შეიძლება ახლა უფრო ოპტიმალური დასაწყისი გაგრძელებაც ყოფილიყო, მაგრამ რავი განსაკუთრებული ტექნიკა არ იქნებოდა ამოწლის განსხვავებული ამისგან. ახლა ჩვენ თავარი მომენტი, აი თქვათ, სამკუთხედის გარეთება სიმაღლე, ხო? ძალიან დიდ სამოცაც ვავიღებთ. საკმარისი იქნება ეგეც გამოსათვლელად. დავუშვათ სიმაღლე გარეთ, ასე. გაგრძელება ესე ავიღოთ. ასე იქნებოდა. და მედიანა გავავლოთ სამკუთხედის შიგნით. ჩვენ რომ არ დაგვაუწყდეს რა იყო მოცემული სამკუთხედი, მედიანა რა ბუდიში ბისექტრისა უნდა იყოს ეს, ხო? ასე. მოდი გავავუქოთ თავიდან მოცემული სამკუთხედი, რომ არ გვაუწყდეს რაზეა საუბარი. ცოტა სხვა განხება წინასწარმეტყველში სადიღო კუთხესთან გამოვიყენეთ. არა ის ახალად სწორი ერთი და იგივე აღჩვნა ერთსა და იმ ამოცანაში სხვა რაღაცას ნიშნავდეს, მაგრამ ახლა ეს რაიტკური მომენტი თემატიკური თიკის დარღვევა გვიტევეთ. მე საჯობხი ხოლმე რასაც სიმაღლე გაეთქება, რომ არ დავიწყდეს მოსავლის რა იყო და აიროს აი თავიდან მოცემული სამკუთხედი, საწყის სამკუთხედი ასე რაღაც აღნიშნავს, ან დაშტრიხავს, აი მას ვიყენებთ ხოლმე რა, გამოგებას. ის ასე და მოდი აქ წვალი ფერი მოვიყენოთ, შეიძლება უკეთესადაც გამოჩნდეს. ეს კუთხე ბისექტრისა ანუ ერთმანეთის ტოლია. ახლა აქ თვალშისაცემია პრინციპში რომელი იქნება დიდი კუთხე, ხო? ალფას როლში და რომელი იქნება ბეტას როლში, ხო? ბლაგვი კუთხე იქნება ალფა, ეს იქნება ბეტა, ცხადია ალფა მეტია ბეტაზე, ბლაგვი კუთხე. და ჩვენ გვაინტერესებს ახლა, მოდი წითლად აღნიშნოთ რომელი კუთხე სიმაღლესა და ბისექტრისა შორის კუთხე. აი ეს გვაინტერესებს. მოდი დავაფიქსიროთ. ეს იქნებოდა 180 მინუს ალფა, ხო? ალფას მოსაზღვრე კუთხე. ეს იქნებოდა, აი ეს კუთხე იქნებოდა, აი ასევე გავავუქოთ, წითლად რაც არის სამკუთხედის, შავად რაცაა სამკუთხედი, აი ეს კუთხე იქნებოდა 90 გრადუსი გამოკლებული 180 მინუს ალფა, ხო? ეს გამოდის. ნუ რატო? იმიტომ რომ ამ შავ სამკუთხედში მახვილი კუთხე ქვედა 180 მინუს ალფა, ზედა იქნება თავისთავად 90 გრადუსი გამოკლებული ეს მახვილი კუთხე და ალფა მინუს 90 გამოდის. ახლა რა იქნება ბისექტრისის ნაჭერი? აი ეს კუთხე რა იქნება? ეს არის 180 გამოკლებული ალფა პლუს ბეტას ნახევარი. იმიტომ რომ დანარჩენი ორი კუთხე არის ალფა პლუს ბეტა. შესაბამისად, ჩვენ თუ მინდა ახლა დავთვალოთ ეს კითხვის ნიშანი, ამ ორ კუთხეს უნდა დავუმატოთ ერთმანეთი. იმიტომ რომ რასაც გვეკითხებიან, ისი შემადგენელი ნაწილია ალფა მინუს 90-იც და ამას უნდა დაემატოს ეს წილადის სახით მოცემული კუთხე.
ეს გავაერთმშველიანოთ 2-ია საერთო მნიშვნელი 2 ალფას მინუს 180 პლუს 180 მინუს ალფა მინუს ბეტა ხშირი რომ გაიხსნებოდა ალფასთან და ბეტასთან 180-ები აბათილებენ ერთმანეთს 2 ალფას გამოკლებული ალფა მინუს ბეტა და კლავიდებურად მივიღეთ ალფა მინუს ბეტას ნახევარი და ეს ამას შეთხვა როდესაც სიმაღლე ემთხვევა გვერდს, გვერდ როდის ხდება, როდესაც მართკუთხა სამკუთხედია მოცემული და ეს სიმაღლე და მედია ბისექტრისა გავლებული უნდა იყოს თვითონ მართული კუთხის სწოროდან. ეცე მოვიდგინეთ. ეს აქა თვითონ აი ასე წყვეტილად აქვე იქნებოდა სიმაღლე ну, რა თქმა უნდა, ეს გვერდს დაემთხვეოდა და ბისექტრის ეს რო არის, აი, კუთხები ტოლი, ხო? რა გამოდის ახლა დანარჩენი ორი კუთხე, გამოდის ალფა, ბეტა, ალფა არის, რა თქმა უნდა, 90 გრადუსი, მთლიანად აი, ეს კუთხე ხო გამოვიდოდა 180 გამოკლებული ალფა პლუს ბეტა და ჩვენ გვინდა აი ეს კუთხე ხო ეს კუთხე გვაინტერესებს ფაქტობრივად ის არის პრინციპში იმიტომ რომ სიმაღლეს და ბისექტრის შორის კუთხე სწორედ ეგ არის რა გამოდის ახლა ეგ პრინციპში შეგვიძლია ასეთი ფაქტიც ჩავატაროთ პირდაპირ ალფათი აი ასე შეგვიძლია გავაკეთოთ 180 ალფა ხო იგივე 90 გრადუსია და 180 რომ წარმოვადგინოთ 2 ალფათი ანუ ეს იქნებოდა 2 ალფას მინუს ალფა მინუს ბეტა შეფარდებული ორთან და ეგ იქნებოდა ალფა მინუს ბეტას ნახევარი. ასე შეიძლება წარმოვადგინოთ რა. პრინციპში აღარ გავყვები ახლა შეიძლება ცოტა სხვანაირადაც გაკეთებულიყო მაგრამ გონი აღარ ღირს სამომცანაზე მეტი დროის დათმობა ვაჩვენეთ ჩვენ რომ ნებისმიერ შემთხვევაში სიმაღლესა და ბისექტრის შორის კუთხე არის დანარჩენი ორი კუთხის სხვაობის ნახევარი არ აქვს მნიშვნელობა როგორია საკუთხედი გავაგრძელოთ 113-ეთი გარჩევა ვეთქუთხა სამკუთხედთან კიდევ საქმე მეცამეტე რა მართკუთხა სამკუთხედის ერთ-ერთი მახვილი კუთხე ალფას ტოლია იპოვეთ კუთხე მართი კუთხის სწოროდან გავლებულ ბისექტრისასა და მედიანას შორის მოუღოთ კლავიდებურად მართკუთხა სამკუთხედი მართი კუთხის სწოროდან არა და ერთ-ერთი მახვილი კუთხე ალფა იპოვეთ კუთხე მართი კუთხის სწოროდან გავლებულ მართი კუთხის სწოროდან გავლებული ბისექტრისასა და მედიანას შორის ბისექტრისა და ახლობით ასე იქნება და ჩვენ ეგეც ვაჩვენეთ რომ რაც შეიძლება ყველაზე ახლოს მცირე გვერდთან არის როდესაც კუთხის გვერდებს შორის აატარებს სამივეს მედიანას სიმაღლესას და ბისექტრისასა ჩვენ ვაჩვენეთ რომ ყველაზე ახლოს მცირე გვერდთან არის სიმაღლე შემდეგ ბისექტრისა და ყველაზე მოშორებით არის მედიანა ამიტომ აქაც აღარ გვინდა ახლა ამის ჩვენება ფაქტად მივიღოთ ეს მომენტი რომ ბისექტრისა იქნებოდა უფრო ახლოს მცირე გვერდთან. ნუ პირობითად ჩავთვალოთ, რომ თუ დავაწერთ აქ ჩვენ A, B, C-ს, რომ ვთქვათ AB ნაკლებია ტოლია BC-ზე. ახლა ტოლი თუ არის, კიდეც აქ გასახილველი მომენტია,
მაგი მე ცალკე განვიხილოთ, მაშინ ერთმანეთს დამეთხოვდა ხო, ბისექტრისა და მედიანი. ჩვენ გვჭირდება მათ შორის კუთხე. ხოდი ცოტა შევამუქოთ. ესე აი ამ კუთხეს გვიკითხები არ. ვიცით რომ ერთი მახვილი კუთხე არის ალფა. როხო არ დაგვაწყდეს რომ მართკუთხა სამკუთხედია ხო მოცემული. მაგრამ მართკუთხა სამკუთხედი რომ არის მოცემული, ეს მახვილი კუთხე შეიძლება იყოს ოთხფერ და მართკუთხა სამკუთხედის მახვილი კუთხეც, ხო? ანუ იმის გამო რომ რამდენიმე შემთხვევა იქნებოდა განსახილველი. რომელი მახვილი კუთხეა? ანუ ეს ვიცით, ანუ დიდი მახვილი კუთხეა, ეს ვიცით, თუ საერთოდ ტოლები ერთმანეთის. ამიტომ მოდი განვიხილოთ ახლა აქ შემთხვევები. თქვათ ალფა დიდი მახვილი კუთხეა. მოდი მე ერთ ნახას გამოვიყენებ სასაუბროთ და მერე წავშლი. თუ დავხაზებ, კაი დავხაზებ, სხვა ნახასაც დავხაზებ. ნახეთ, ესე იგი ალფა იქნებოდა თუ დიდი მახვილი კუთხეა აი აქ. ჩვენ არ დაგვაუწყდეს რომ აი ამ კუთხეს გვეკითხები რა, ხო? ეს კუთხე გვინდა. რა ვიცით ახლა ჩვენ ამ სიტუაციიდან გამომდინარე. ეს 45 გრადუსია რა. მოდი წამეთ დავაწერო, ცხადი იყოს ბისექტრისაზე რომ არის საუბარი. 45 გრადუსია. მედიანით მიღებული კუთხე აი ეს ბიში ასე კალამი ალბათ აი გლიანად ეს კუთხე და ეს ხომ იქნებოდა ყველფერ და სამკუთხედი არ არის ესეც ხო მედიანის ტოლია ჰიპოთეზის ნახევარი ხო აი მოდი ასე მომნიშნოთ ესენი ერთმანეთის ტოლია და ცხადია აი საიდანაც არის მონიშნული ფიგურული რკალით იმის ტოლიცაა გამოდის რომ ეს თუ ალფაა ესეც ალფა გამოდის არა შესაბამისად კითხვის ნიშანი რა გამოდის გამოდის ალფა მინუს 45 გრადუსი კითხვის ნიშანი გამოდის ალფას გამოკლებული 45 გრადუსი ხო თლიანად ალფა და ვის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იყო 45 გრადუსი ახლა დავაკვირდეთ ასეთ სიტუაციას თუ მოცემულია ეგ იყო ავარიანტი ხო ახლა მოდი აქეთ იყოს თუ მოცემულია სიტუაცია როდესაც არ არის მახვილი კუთხე მოდი ისე გავაკეთოთ ახლა ეს ნახაზი ზედმეტად ბევრი დრო მარწა გვერთვას ასე შესაბამისად ბისექტრისა რომ არის აგერ დავაფიქსიროთ აი ეს ასე ეს 45 გრადუსია ალფა კუთხე იყოს უკვე პატარა მახვილი კუთხე შესაბამისად რადგანაც ესენი ერთმანეთის ტოლია ესეც ალფა იქნება ხო აი აქ ესეც ალფა იქნება თუ ესენი ესაა ტოლფერ და სამკუთხედი არა აი ესაა ტოლფერ და სამკუთხედი და მაშინ აქ პირიქით გამოდის ახლა ალფა გამოდის 45 გრადუსიანი კუთხის შემადგენელი ნაწილი ესა 45 გრადუსიანი კუთხე და შესაბამისად აი ეს იქნებოდა რასაც გვეკითხებოდნენ არა ეს იქნებოდა რასაც გვეკითხებოდნენ და როგორ გავთვალოთ რასაც გითხებიან 45 გრადუსს გავაკლებდით ალფა კუთხეს ასე 45-ს გავაკლებდით ალფას და მესამე შემთხვევაც პრინციპში ხო ეგა ბ შემთხვევა რა ვთქვათ ალფა მცირე მახვილი კუთხე და თუ ისე ავიღებდით მართკუთხა სამკუთხედს აი ეს შემთხვევა რომ იყოს რომ
აი ეს ბისტრისა დაემთხვეოდა თან მედიანას. ცხადია, მაშინ ორი განსხვავებულ სხივთან შეხება საერთოდ არ მქონია და მათ შორის კუთხე საერთოდაც არ იქნებოდა, ხო? თუ კუთხეებზე ვისაუბრეთ, მას შეგვიძლია 0 გრადუსიც ვთქვათ. კუთხე საერთოდ არ არსებობს, მაგრამ თუ ჩავთვლით, რომ კუთხესთან გვაქვს საუბარი, მაშინ 0 გრადუსიც შეგვიძლია დავარქვათ ამ კუთხეს რა. მე-14 ამოცა. თუ საინტერესო ამოცა და მოდი განმოხაზოთ ნახაზი. არის 14-ში. ჩვენ წავიღოთ ასეთი გრძელი სამკუთხედი. ასე. ეს ერთი შეხედვით ცოტა არარეალური ჩანს, ხო? მსგავსი სამკუთხედის არსებობა ერთგვარად. ციფრული მოსახლესი და რა ვიცით, რომ ეს გვერდი ამის ტოლია, ამის ტოლია, ამის ტოლია და ამის ტოლია. ეს ვიცით ასე. ნუ ვიცით, ნუ კუთხე 100 გვეკითხებია. ეგ არის ეს, მოდ x-ი დავაწეროთ, ციფრად ჩავაძერ. რასაც გვეკითხებიან, აი, ამას გვეკითხებიან. არ უნდა გრადუსი. ნუ შევთანხმდით, რომ ამ შემთხვევაში კუთხეებზე გვაქვს ახლა საუბარი აღნიშნა. ამას გვეკითხებიან რა, x-ი რას უდრის. რა ვქნათ, როგორ გავიცით, რა გავაკეთოთ. შეიძლება რამდენიმენაირად წახვეთ, მაგრამ ახკარაა, რომ უნდა კუთხეების დააწეროთ. რაღაცა ისეთი, აი რასაც შეძლებთ დავაწეროთ. ჩვენ რომ ვამბობთ ხოლმე, ხო, ოჯახი ხრავიას პრინციპი. ისეთი. ჩვენ შედაური დათქვა რომ გვაქვს. რადგანაც აი ეგ ზედა სამკუთხედი ტოლფერდაა, აი მოდი დავაწეროთ ასოებიც. ეს იყოს A-წერო, ხო, არის უბრალოდ ასეც აქ ავტორს მოცემული, P-წერო, Q-წერო, R-წერო, B-წერო და ეს C-წერო, ხო? C-წერო. PQ სამკუთხედი რადგან ტოლფერდაა, ცხადია, ესეც X-ი იქნებოდა აქ. ახლა დავაკვირდით. რა გამოდის კუთხე Q. ხო, ეს არ გამოდის APQ სამკუთხედის გარეკუთხე. აი ამ სამკუთხედის გარეკუთხე არ გამოდის კი და შესაბამისად ტოლია ორი არამოსაზღვრე კუთხის ჯამის, ანუ 2x-ის. მაგრამ არ დაგვეწყოს, რომ ეს PQR სამკუთხედის ტოლფერდაა და ესეც 2 იქნება. აი ახლა ყველაზე მარტივი რომ ვთქვა, ყველაზე მარტივი მე რაც მგონია რომ ყველაზე მარტივად მოაგვარებს საქმეს, აი PQ წრფე რომ გავაგრძელოთ ასე. შესაბამისად აი ეს კუთხე ხომ გამოვა გარეკუთხე PQR სამკუთხედისთვის. და მთლიანად ეს გარეკუთხე იქნებოდა 4x-ის ტოლი, არა? ანუ 2x + 2x-ის. მაგრამ სიტყვით გარეთ ავიღებ ამას. ასე ის. ასე ის. და შესაბამისად 4x-ი გამოდის ვლიარად, ხო? არამოსაზღვრე ორი შიგა კუთხის ჯამის ტოლი. მაგრამ ესეც ხო x-ია, არა? ანუ ვერტიკალური კუთხე არის, აი ამ Q-სთან მდებარე ვერტიკალური კუთხეები. და მაშინ რა გამოვიდოდა, აი ეს RQB კუთხე, აი ეს რა გამოვიდოდა? 3x-ი არ გამოვიდოდა? ხო. ანუ სულ 4x-ია, იმიტომ რომ აი ამ სამკუთხედის გარეკუთხეა, მაგრამ აქედან x-ი მიაქვს აი ამ კუთხეს, ხო? აი აქ ეს არის x-ი. მაშინ გამოდის, რომ დანარჩენი აი ეს კუთხე იქნებოდა 3x-ი. მაგრამ არ დაგვაუწყდეს, რომ ეგეც
3x არა? იმიტომ რომ აი x სამკუთხედის ტოლფერდაა და ფუძე გამოდის qb. ახლა დააკვირდით კიდევ ერთ გარემოებას. ჩვენ რომ გაგვიგზელებინა გარეკუთრის მომენტი სად დავიჭიროთ ახლა ჩვენ ალბათ აქ ხო? ეს რომ გაგვიგზელებინა აქ კლინად ანუ თვითწუთით რა აჯობებს ახლა აქ უფრო მარტივი რისი თქვა იქნება. ვიცი, სორია. აი ნახეთ, ამ სამკუთხედის გარეკუთხედი არ გამოდის მთლიანად ეს. დააკვირდით? და თუ გამოდის გარეკუთხედი, ნახეთ, ეს 2x-ია. ეს მთლიანად x გამოდის, ხო? მაშინ x-შიგა ნაწილი 4x არ გამოდის? და რადგანაც CBR სამკუთხედი ტოლფერდა იყო, ხო? მაშინ მოდი ცოტა გავაფერადებ ახლა, კარგად რომ გავოდი, ყვითლად გავაფერადებ. აი ამ კუთხის ტოლი არ გამოდის, აი ეს კუთხე. გამოდის ტოლი. ტოლფერდა იყო სამკუთხედი. და შესაბამისად ეს ქვედა კუთხეც იქნებოდა 4x-ის ტოლი. მაშინ რა ხდება სამკუთხედ CRB-ში? გამოდის რომ ორი კუთხე არის x, 4x. 4x და დააკვირდით ახლა მეგობრებო, დიდი სამკუთხედის ხო ტოლფერდა და ეს თუ არის 4x, მთლიანად ესეც 4x არ იქნება, აი ეს კუთხე ბეწვეროსთან მდებარე კუთხე. ანუ ესეც თუ 4x-ია, სადაც დავაწეროთ ნორმალურად იყოს 4x-ია, მაშინ ეს x-ი არ გამოდის, იმიტომ ზედა ნაწილი 3x-ი იყო. ნუ CRB-ში კუთხეების ჯამი არის 9x და x-ი გამოდის 20 გრადუსი. მგონია რომ პასუხი მივიღეთ. კი? კარგი იყო, სერიოზული ამოცანა იყო. მოდი დავტოვოთ ეს, აქ. გვინადება წასაშლელად, კარგად ვიწვალეთ. ეს 15 ამოცანა გვერდით მოვწეროთ. რა ხდება 115 ამოცანაში? სამკუთხედის გვერდები არის A, B და C და ვიცით რომ მათთვის სრულდება შემდეგი გამოსახულება. შემდეგი ტოლობა. A შეფარდებული B + C-სთან უდრის C შეფარდებული A + B-სთან. გასაგები. ჩვენ ისიც ვიცით რომ ერთ-ერთი კუთხე არის 120 გრადუსიო. ახლა აი დააკვირდით რომ აგვიგვ ახლა აშკარად ბლაგვკუთხა სამკუთხედია. ახლა ერთი დეტალი, აი ჩვენ ვიცით რომ ბლაგვი კუთხე არის და 120 გრადუსიანია. ვიცით რომ სამკუთხედის გვერდები არის A, B და C, მაგრამ ერთი მომენტია. აი როგორ დავაწერო არ ვიცი. აი რა იქნებოდა დიდი გვერდი A, B თუ C, ეგ არ ვიცოდი. შესაბამისად, ნუ დავაწერთ გვერდებს ნუ რაღაც. და ტოტალურად არ ვიცით რა დავაწეროთ აქ. კი ვიცით რა რიცხვებიც არის. ახლა პრინციპში რიცხვის სახით რომ ყოფილიყო აქ ინფორმაცია მოცემული, რა თქმა უნდა, დიდი გვერდიც თვალსაჩინო იქნებოდა და დავაწერთ 120-ის მოპირდაპირედ, მაგრამ ახლა არ ვიცით ცვლადებით როგორ გამოვსახოთ. მაგრამ ვიცით რომ აი ეს ეს ტოლობა სწორია, ხო? მოდი ჯვარედიდან გადავამრავოთ. A გამრავლდება A + B-ზე, C გამრავლდება B + C-ზე, ამის უფლება გვაქვს, ხო, დადებითი რომ ყველა ვარიანტი გვაქვს. პროპორციის განხორციელების უფლება, პროპორციის ძირითადი თვისების, ხო? აქ გავხსნათ ფრჩხილები.
გარკვეული ხეივი არაფერი არ ჩანს და მოდი ცვლადები დავალაგოთ ყველა ერთხელ. იქ ცოტა მახვილი თვალი დაინახავს, რომ შეგვიძლია დავაჯგუფოთ ასე. a კვადრატს მინუს c კვადრატი დაიშლება შეუვალებულების ნამრავლად და რაც შეეხება ab-ს მინუს c-ს b გავაფრთხილებს გარეთ და დარჩება a მინუს c. a მინუს c გავიტანოთ ფრთხილებს გარეთ ასე და ფრთხილში გვექნება ში გადაწერილი შევშლი რაფერი. Так. ხო, ყველაფერი სწორად აქვს, დავაკვირდეთ მაინც. კი ბატონო, a პლუს c მინუს b. ახლა რა ხდება? ნამრავლი რა დროს არის ნულის ტოლი? როდესაც მინუს b რატო გავიტანებ ფრთხილებს გარეთ? აქ დადებითი b გადიოდა ფრთხილებს გარეთ. ხო, გოდიში. ან a მინუს c უნდა იყოს ნულის ტოლი, ან a პლუს c პლუს b. შევიდეთ? აქედან a უდრის c-ს, ან a პლუს c პლუს b უდრის ნულს, ხო? ეგ არის შეუძლებელი. რადგანაც საკუთხედის გვერდები a, b და c მათი ჯამი ნული ვერაფრით ვერ იქნება. დარჩა ერთი შემთხვევა, რომ a უნდა იყოს c-ს ტოლი. ანუ როგორი ყოფილა საკუთხედი ტოლფერდა? თუ რადგანაც ტოლფერდა ბლაკუთხა საკუთხედია, ტოლი გვერდები იქნება მცირე გვერდები, ხო? თავისთავად. იმიტომ ბლაგვი კუთხის მოპირდაპირე გვერდი, დიდი გვერდი მისნაირი მეორე ვეღარ იქნებოდა, იმიტომ მაშინ 120 გრადუსიც ორი უნდა ვქონოდა და შესაბამისად ესენი იქნებოდა პატარა გვერდები. ანუ ტოლფერდა ბლაკუთხა საკუთხედი გქონია. და ეს თუ 120, 30, 30 გრადუსი იქნებოდა მცირე კუთხეები. თუ ამას ვეკითხებოდა, ზუსტად პასუხი იქნებოდა 30. მე 16 ამოცი. დააკვირდით რა ხდება, მეგობრებო, როგორ გვიყვება ამბავს მე-16. ორი ტოლგვერდა სამკუთხედი ქმნის 6 კუთხედს ისე როგორც ნახაზეა გამოსახული. და ნუ გვეუბნება რომ გვერდები წვრილად პარალელური, ანუ ეს მე კარგად სრულყოფილად აპირება მოცემული, ეს რომ ამის პარალელურია ვიცოდით. მოდი გადმოვხატოთ ნახატი. მოვიყოთ ეს ტოლგვერდა სამკუთხედი ასე სტანდარტულად რომ დგას. და მალუბრუნებლად რომ დგას, ავიხოთ ესეც არა. ეს ცოტა დავაპატარავთ, ესე ჩავუწიოთ და ეს დავაპატარავ. რა ვიცით ახლა ჩვენ? ახლა ისე გამომივიდა, რომ აი ცოტას დავაპატარავ სამკუთხედს, რომ თითქოს და ოლები ჩანან აქ და აი ცოტა უშნო გამოდის, ახლა ეს ძალიან პატარავდება აღნიშნული გვერდი. მოდი ვიცი გამოსავალი რაც არის. მთლიანად ნახას გავსდი, ახლა ორივეს ურთიერთქმედებას ნახეთ. ავდგები ახლა მე და მთლიანად ეს არის ნიშნება, ისეთ უნდა მოინიშნოს. აი ასე გავწევ და გამოჩნდება ასეთი სიტუაციაა, რა. მოდი ახლა რა ვქნათ? რა ხდება? ორი ტოლგვერდა სამკუთხედი რაღაცნაირად ადევს ერთმანეთს. მე ვიცი თავად ამ სამკუთხედების პერიმეტრები, რომ 6 და 9, ანუ ფაქტობრივად გვერდები ვიცი,
თუ ტოლგვერდა სამკუთხედის პერიმეტრი 6-ია, ესე იგი გვერდები ორ-ორი ყოფილა და მეორესი 9-9, მაგრამ აქ დიდი შეღავათი არ არის, იმიტომ რომ აი, კაი ვიცი მაგალითად, რომ ამ სამკუთხედის გვერდი, რა თქვა, ესა დიდი სამკუთხედი და ეგ არის მცირე სამკუთხედი, ეს მცირე იყოს ეს სამკუთხედი. და ვიცი რომ ეს 9, ეს 3-ია, ხო? თუ პერიმეტრი თუ 9 იყო, მაშინ ერთი გვერდი იქნებოდა 3, მაგრამ მე რა? მე მეკითხებიან, მე არ ვიცი ეს რა გვერდი იქნება, ეს რა იქნება, ეს რა იქნება, აზრზე არ ვარ, ხო? ისი ტოლი იქნება და ეს ნაწილები. სენსორში. და მე მეკითხებიან აი იმ 6 კუთხედის პერიმეტრს, რაც მიიღება კვეთაში, ხო? აი ეგ რა არის, აი აქ. ამის პერიმეტრს ხო, ეს რა შევავოთ. ხო, სიტყვა, ხო, იპოთეზის პერიმეტრი, რომელიც ხო, ისე როგორც ნახაზია დაჩვენები. 6 კუთხედი ერთია პრინციპში ახლა. იგი რა ცოტა მოფერატო, ახლა ეგ იგი ნახაზი გავიდა და აი ჯობდა დაგვეშტი ხარ რა დავაკეთ ახლა და აი ასე იქნება. როგორ მოვიცეთ ახლა ვიცით საწყის სამკუთხედების პერიმეტრები რაღაცნაირად არიან გადარებული ერთგვარი კვეთა მიიღება და ამ კვეთაში წარმოქმნილი 6 კუთხედის პერიმეტრი გვაინტერესებს, ხო? რაც ახლა გამოგვივიდა ნახაზე. გავუშვათ. მოდი გავავიყენოთ კლასიკა და მუშაობის. რადგანაც ჩვენ სამკუთხედის პერიმეტრები გვაქვს მოწყობილი, მოდი გვერდები წარმოადგენთ ლათინური პატარა ასოებით. თქვათ ეს არის აგვერდი. ახლა დააკვირდით თითეული სამკუთხედი, აი ეს სამკუთხედიც, ესეც, ეს პატარა, ესეც და ესეც ტოლგვერდები არ იქნებოდნენ გადა, რა რთული საჩვენებელი ახლა ეს. ნახეთ. ჩვენ ვიცოდით, რომ წვრილ-წვრილად გვერდები, აი ეს გვერდი პარალელურია, აი ამ გვერდის. მაშინ ეს და ეს შესაბამისი კუთხეა, ხო? ქვედა თუ 60-ია, ესეც 60 იქნება. ასეთი მომენტია და ეს კუთხე რა თქმა უნდა ტოლი იქნება. ანალოგიურად ვაჩვენებდით, რომ ყველა წერილებში მიღებული საკუთხედები არის ტოლგვერდა საკუთხედები. შესაბამისად, ეს თუ არის, ესეც აიქნებოდა, ესეც ანუ ვერიდოთ რა ძალიან ბევრი გვერდის შემოტანასაც თუ არის ტოლი გვერდები აქ წარმოუდგენელი დავაწეროთ ერთი და იგივე სიმბოლო. ეს თუ b არის, ესეც b, ესეც b იქნებოდა, ხო, იმიტომ რომ ტოლგვერდა სამკუთხედი. ეს თუ c არის, ესეც c, ესეც c იქნებოდა. ეს თუ d არის, ასე იქნებოდა, e, c იქნებოდა და f ასე იქნებოდა. ახლა რა ვიცით და რას გვეკითხებია? დაგვიდით, მოდი ახლა ერთ პატარა ცვლილებას შევიტანო. ხო, აჯობებს ალბათ. ასე ნახეთ, აი ამოტრიალებული სამკუთხედის წეროები რომ წითლად დავწერო. აი ესე, ეს. ეგ საწოლი შევს თვითონში იქ გაფერადება, აი ელასტის სოლუშენ. მომიწევს აი ზოშალეთ. აი ეს ავშლი თვითონ და დავუვისდეთ. აი ეს f იყოს სწორედ რო იკარგება ბევრი ახლა. აი ასე. და დავაწეროთ წითლად ახლა მას. ეს b ხო c არის, ეს d არის, ეს f-ია და ეს აიღო, ხო? ხო, ესეც დაგვავიწყდა. წითლად დავაწეროთ, ესეც f-ია, ესეც f-ია. პრინციპში ყველას ხათოვშლიდი. ეგ არც არის, ხო?
ამოტრიალებული საკუთხედის გვერდი ეს უნდა ყოფილიყო აქ. კი გაგიზალიანდა ეს. დაგვიდით ახლა რა გამოდის ამოტრიალებული საკუთხედის პერიმეტრი. თუ რომელიც ჩავთავთ უფრო პატარაა თქვათ ეს საკუთხედი და p პატარას ვიტყვი, p პატარა ხო გამოდის. დაგვიდით, ამ გვერდიდან რომ დავიწყოთ ახლა ამ გვერდიდან. F-ს დავატებული A, დავატებული B, დავატებული B, დავატებული C, დავატებული D, დავატებული D, დავატებული F, დავატებული F. მოდით შევხვდით. ცოტა შეცდომა დავუშვი, ეს E იქნებოდა, ხო? ეს იქნებოდა E. წითლად დავაწეროთ. ხო, იმიტომ ამ სამკუთხედის გვერდები E-ები. გამოგვივიდა ამოტრიალებული სამკუთხედის პერიმეტრი, რადგანაც წითლად მაქვს აღნიშნული, რადგანაც ეს წითლად ასე პატარა გამოდის. დავიწყოთ B, აქედან დავიწყოთ, აქედან დავიწყოთ. B პლუს B პლუს C პლუს D პლუს D პლუს E პლუს F პლუს F პლუს A. თუ გამარტივებთ ახლა, არ უნდა გამარტივება იყოს ასე. მოდი ახლა დავაკვირდეთ რა არის დიდი, ხო, და ეგ არის 6 სტოლი, ხო? პატარა სამკუთხედის პერიმეტრი. მოდი დავაკვირდეთ ახლა დიდი სამკუთხედის პერიმეტრს, დიდი სამკუთხედს დავიწყოთ აი აქედან. A-ს დამატებული ეს B პატარა აქ, B დამატებული C, დამატებული C, აქ მერე D, მერე E, მერე E, მერე F და მერე A. ეს არის სპლა. ახლა აქ თუ დაინახავთ, რომ მოდი შევკრიბოთ ახლა ეგ რა გამოვანახეთ, B არის 3-ჯერ, C-ც არის 3-ჯერ, ხო, ასე. D-ც არის 3-ჯერ. ყველაფერი არის 3-3-ჯერ, ანუ 3-ჯერ A პლუს B პლუს C პლუს D პლუს E პლუს F იქნებოდა. ეს იქნებოდა 15, ხო? და თუ შევკვეცდით, გამოდიოდა რომ A პლუს B პლუს C პლუს D პლუს E პლუს F არის 5. იგივით ახლა მეგობრებო, რა გამოდის ეს A პლუს B პლუს C პლუს D პლუს E? არ გამოდის ამ 6 კუთხედის პერიმეტრი A ერთხელაა, B ერთხელაა, C ერთხელაა, D ერთხელაა, E ერთხელაა, F ერთხელაა. დიახაც გამოდის. ანუ გამოგვივიდა რომ ჩვენ მივიღეთ ამ 6 კუთხედის პერიმეტრი და პასუხი იქნებოდა 5. ანუ დავაწერდით ხო შესაბამის გვერდებს, მნიშვნელობებს და კიდევ ერთხელ რაც მანამდე ერთხელ გამოგვიყენებია რომ გაშლილად ჩავწერეთ, შეგვიტანეთ ლათინური ასოები და სამკუთხედის პერიმეტრი ჩავწერეთ გაშლილად, აქაც ჭრიდა, ხველოდა და საკმაოდ კარგადაც გამოდიოდა. კარგი, გადავიდეთ მე-17 ამოცანაზე. ელყაე სამკუთხედში კაკუთხე არის 90 გრადუსი, კარგი დავხატოთ აბა. ასე. ასე. არის ვართი კუთხე, ეგ არის A. E, იყოს უფრო პატარა კუთხე, როგორც ჩანს და ეს 30 გრადუსი ვარო. და ეგ არის 12, ხო? კაი, არის 12. იპოვეთ MKE სამკუთხედის MC ბისექტრისა. შევშლია ასოების დაწერა. E არის 12. მე ორჯერ დავაწერე ეს M იქნებოდა. ეს იქნებოდა M და ეგ აქვს ლიანად 12. და M-დან გავლებულ ბისექტრისას ითხოვდნენ. ახლა, მოდი ნახოთ ახლა თუ არის ეს ამის დათვლა შესაძლებელი, აღნიშნული და ტოლია და თან 30-30 იქნებოდა, ხო, ესეც 30 იქნებოდა, ესეც 30. თუ რატომ? იმიტომ რომ
თუ E კუთხე 30-ია, M კუთხე 60 გამოდის და N კუთხის ბისექტრის არ იყო გავლებული, თავისუფლად 60-ის ნახევარი მიიღებოდა. ახლა დააკვირდით. აი, X სამკუთხედი არ გამოდის ტოლფერდა? გამოდის. ვაიგე. თუ ვიცი, ანუ S გვერდი, აი, ავიღოთ. აი, S გვერდი, ამ გვერდის ტოლია. ანუ შევავდოთ, თუ გნებავთ X-ი, რას ვიკითხებოდნენ და ჩვენ ბისექტრის არ ვთხოვდა. ხო, აი, მოდი დავაწევოთ ერთი ამას X. ეს თუ X-ია, ესეც X-ი არ გამოდის? კი. ისე ქვედა სამკუთხედში დააკვირდით. ეს თუ 30 გრადუსიანი კუთხეა, მისი მოპირდაპირე კათეტი იქნებოდა X-ის ნახევარი. 1/2 X. ანუ სამკუთხედში უკვე, ხო? და შესაძამე დავწერდით ახლა განტოლებას X დავატებული 1/2 X-ი, ეგ არის 12. 3/2 X-ი 12-ია და X-ი გამოდიოდა 8-ის ტოლი. ამას გეკითხებოდნენ ზუსტად რა გადავამოწმოთ თუ გვაქვს სწორად დათვლილი, კი? სწორად გვაქვს დათვლილი. იქ ჭირდება მე-18 ამოცანაში. ხასთან. მართკუთხა სამკუთხედის ჰიპოტენუზაზე დაშვებული სიმაღლე 1-ის ტოლია. სიმაღლეს როცა უშვებენ, მე ასე ვხატავ ხშირად მართკუთხა სამკუთხედს, უფრო მოსახერხებელი ჩემი თვალისთვის. და ჰიპოტენუზაზე დაშვებული სიმაღლე ვიცით. 1-ის ტოლია. როდესაც ახლა ჩვენ პითაგორის თეორემას გავხსენებთ, პირველ რიგში თუ რაიმე მოგვივა თავში წესი, რაც კათეტებზე და ჰიპოტენუზაზე იქნება დაკავშირებული, იქნება აუცილებლად პითაგორის თეორემა, ხო? ერთი მახვილი კუთხე არის 15-ის ტოლიოდა. რომელი იქნებოდა 15? ნუ პირობითად ჩავთვალოთ, რომ ეს არის პატარა გვერდი, შესაბამისად, მისი მოპირდაპირე კუთხე იქნებოდა პატარა მახვილი კუთხე და რადგანაც ერთ-ერთი კუთხე 15-ია, მეორე ხო 75 იქნება და ესე იგი პატარა გვერდის მოპირდაპირე კუთხე უნდა იყოს 15. ნუ ეგ ჩათვლილი გვაქვს, რომ შედარებით პატარა გვერდია. თუ რა ვიცით ახლა რა უნდა ვქნათ აქ როგორ უნდა მოვიქცეთ? და პრინციპში აი თავიდანვე გაგვიელვებდა ეს მომენტი, რომ ახლა კუთხეები რომ ჩავაწეროთ, კი ეს 15 გრადუსი არის. არაფერი არ გამოდის. თქვენ ახლა ჯერ ტრიგონომეტრია არ იცით, რომ 15 გრადუსი მეტნაკლებად რაღაც ისეთი გამოყენებადი კუთხე იყოს. ერთადერთი რაც გვაკავშირებს, რითაც უკავშირებთ კუთხეებსა და გვერდებს, ეგ არის 60 გრადუსიანი კუთხის თვისება. მეტი არაფერი არ აკავშირებს ამით. ამიტომ რაღაც გამოსავალი უნდა გვენახა რა. იქნება სადვე 60 გრადუსი ან 30 გრადუსი დავჯდარიყო და რატომ ხაცი? ასეთი იდეა გაჩნდა, რომ ხო არ გავავლოთ ამ მართკუთხა სამკუთხედში მედიანა. იმიტომ მედიანა რას იზამდა ახლა? მედიანის გამო მედიანის გამოისობით გვერდები გამოვიდოდა ერთმანეთის ტოლი, ხო? იმიტომ რომ სიმაღლის ნახევრის ჰიპოტენუზის ნახევრის ტოლია მედიანა. შესაბამისად ეს თუ 15 გრადუსია, აქაც 15 იქნებოდა. და დააკვირდით შემდეგ სამკუთხედის გარე კუთხე ხო გამოდის მართკუთხა სამკუთხედის კუთხე კი და ეს 30 გრადუსი არ იქნებოდა კლიანად, იმიტომ რომ მოსაზღვრე კუთხეა შიგა კუთხის და გარე კუთხის მომენტი გავუიყენეთ. არამოსაზღვრე ორი შიგა კუთხის ჯამის ტოლი. და როგორც იქნა, გვაქვს მართკუთხა სამკუთხედი, აი ეს მართკუთხა სამკუთხედი, რომელშიც მეგობრებო, ერთი კუთხე არის 30 გრადუსი. შესაბამისად, გამოგვივა, რომ მისი მოპირდაპირე კათეტი ჰიპოტენუზის ნახევრის ტოლია. ანუ თუ ეს იყო X-ი, რასაც მეკითხებოდნენ ბისექტრისას, მაშინ X-ის ნახევარი უდრის 1. შესაბამისად, X-ი გამოდის 2-ის ტოლი.
მგონი რომ საკმაოდ საინტერესო ამოცანა იყო. მას მიგითხებოდნენ 118-ში ჰიპოტენუზა უნდა. ჰიპოტენუზა გამოვიდოდა 4 სტოლი, ხო? იმიტომ რომ 2x ესეც 4x გამოდის და აქეთაც x და შესაბამისად 4x გამოდიოდა. ჰიპოტენუზას ითხოვდნენ. 4. კი, 19 ამოცანაც ნახოთ. ABC სამკუთხედის კოდი, შეიძლება დავწეროთ ეს რომ არის 119. ABC სამკუთხედში A ბისექტრისა EC მონაკვეთის ტოლია. A ბისექტრისა EC კაი, დავხატოთ რაღაცა სამკუთხედი. ახლა ბახო კუთხას პირდაპირ ვერ ავიღებ, შეიძლება არც საერთოდ. A BC სამკუთხედი გულებული A ბისექტრისა ასე ეს კუთხე იცით რომ თვალესწუდრის ბისექტრისას ქვია E ვიცით რომ AC ორი აბესტოლიან იდეაში ეს თუ არის A ეს იქნებოდა 2A. ну ჩადავთავდა მეტი არაფერი ვიცით ხო? ну AE ეს აერო EC სტოლი. მოდი გავყოთ ახლა გამოდის რომ AEC სამკუთხედი არის ტოლფერი. შესაბამისად ეს თუ ხაზიანია, ესეც ორხაზიანი კუთხეა, ხო? მოგავოდი სოქროები. ახლა პრინციპში აქ რომ უყუროთ ბევრი არაფერი, რაც ისეთი არ მიიღებოდა. მერე აი რა დასკვნები მოგვივიდა ახლა აქ რა ვილაპარაკეთ პრინციპში ეს დეტალები არ მოგატყოთ არ მახსენდება რა ვერსიები აქვს ხოლმე მოსწავლეებს, მაგრამ აი რაღაცა ინტუიციის დონეზე გაჩენილ განცდას გეტყვით ესა აი რა შუალედური მომენტი წარმოგვიდგა აქ, რომელიც დაგვეხმარებოდა აღნიშნული პრობლემის გადაწყვეტაში. თუ პრობლემა ის იყო, რომ უნდა გვეპოვა კუთხე ABC. და როგორ დაგვეკავშირებიდა ეს? ბევრი ფიქრეთ, თუ ცოტა ვიფიქრეთ, გადავწყვიტეთ, რომ აი თუ გვაქვს აქ A, ხო? სადმე გავაჩინოთ კიდევ A, რომ იქნება ტოლფერი და გამოვიდეს რაღაცა და ვილაპარაკოთ და ას როგორ გავაჩენდით? თუ ავიღებდი ახლა მე შუა წერტილს AC მონაკვეთის, ხო? იმიტომ რომ 2A თუ არის, შუა წერტილის აღებით ას მივიღებდი. ფაქტობრივად უნდა გავავლო აქ მედიანა, ხო? აი არ დაგავსვას რომ არ დაგავსვათ რომ ტოლფერი და საკუთხედია და თუ მედიანაცაა, მაშინ სიმაღლეცაა და ბისექტრისაც. აი აქ კი უკვე აიქნებოდა. ხო ეს აუცილებლად დავაკვირდეთ ეს მიღებული სამკუთხედი გამოვიდა ტოლფერი და საკუთხედი ზედასი ხო ABS. შესაბამისად ტოლფერი და თუა ვაში შესაბამისი კუთხეებიც ტოლია. ერთი გვერდი საერთო ჰქონდათ. ასე მეორე გვერდი აი ეს ტოლი გამოვიდა, ასე ეგეც არის, ეგეცა და მათ შორის მდებარე კუთხე ამ ორი ტოლტოლი გვერდის შორის მდებარე კუთხეები ერთმანეთის ტოლი, ანუ საკუთხედები ტოლია, ესე იგი სამკუთხედი BAE ტოლი გამოდგა საკუთხედი ევასანე გადავარქვათ AE100. ისეცო შესაბამისად 90 გრადუსი გამოვიდოდა, ხო? მაგრამ ამის ტოლი იყო. პასუხი 90 გრადუსი. კარგი,
მოდი ნახოთ 120 და რა სიტყვებს ჩვენ. სოცი. ანუ გვეუბნება რომ სამკუთხედის ადაბეწერო და დავლებული სიმაღლეები შიგნით იკვეთებიან. ანუ ცალსახად მახვილკუთხა სამკუთხედია, ხო? და B მოდი ეს იყოს ბედრო და გავავლოთ ბარევ სიმაღლე, ეს იყოს აწერო და გავავლოთ ბარევ სიმაღლე. დავაწეროთ A, B, C და მოვნიშნოთ ეს კუთხე და ეს კუთხე. ერთ-ერთი მათგანი გადაკვეთის წერტილით ტოლ დაწილებად იყო. მეორე კი შეფარდებით 2 ერთად წვეროს მხრიდან. ალბათ არა აქვს მნიშვნელობა ახლა რომელს გადავკვეთით შუაში და რომელს წვეროს მხრიდან. გადავწყვეტი მნიშვნელობა ამას არ ექნება. მოდი, პირობითად ახლა შუაში გაყოფილად ეს ჩანს, ვთქვათ, ეს გაიყო შუაში. და მეორე 2 ერთად შეფარდებითო, ანუ ეს თუ არის აგვერდი, წვეროს მხრიდან თან, ეს არის 2 აგვერდი, ხო? რა შეგვიძლია ახლა აქ ვთქვათ? კონკრეტულ სიტუაციაში ჩვენ გვეკითხებიან იპოვეთ კუთხე C-ო. ამას გვეკითხებიან. ჩვენ რა ვიცით? ჩვენ ვიცით, რომ ეგ არის ზუსტად სიმაღლეებს შორის კუთხე, მოდი წანეთი დავაწერ, რასაც გვეკითხებიან, აი თქვათ, ეს არის ალფა, ხო? და ხო ვიცით ჩვენ რომ სიმაღლეებს შორის კუთხე ესეც ალფა იქნებოდა, ხო? ეგეც ალფა იქნებოდა. როგორ მოიქცეთ ახლა რა ვქნათ, რა გავაკეთოთ, როგორ ვიპოვოთ ეს და ახლა უცებ თავში რაც მომდის, აი რომ გამოვიყენოთ ეს დამოკიდებულება, რომ კი ბატონო ალფას ითხოვე, მაგრამ აი რომ გამოვიყენოთ ეს დამოკიდებულება, რაც ახლა არის, რომ გვერდი შუაზე იყოფა, ერთი გვერდი რომელზე ორჯერ მეტია და რა მოხდება და ბევრი არაფერი არ ხდება, უცებ გაგვიელვებს თავში, რომ აი მოდი ეს სიმაღლე რომ დავუშვა აქ. სიმაღლე უпроსტად რომ გადავდო ასტოლი მონაკა შუა წერტი მედიანა რომ დავა რა აი მედიანა რომ დავა აი ასე მოვკიდე შუა წერტის ხელს და გავავლე მედიანა ეს გვერდიც ხო იქნებოდა მეგობრებო ეს გვერდიც ხო იქნებოდა იმიტომ რომ მედიანა თუ გავავლე ესეც აქაც იქნება აქეთაც არის ხო მოდი ამას წავშლი 2 არო იყო თვალში რაღაცაად გვიხვევს მაშინ აი სამკუთხედი ეს სამკუთხედი არ გამოდის ამ სამკუთხედის ტოლი? კი გამოდის. ცოტ. ცოტი. და დააკვირდით რა გამოგვივიდა ეგ სამკუთხედი ხო ამის ტოლია და შესაბამისად კუთხეების ტოლი იქნება ანუ ორხაზიანის მოპირდაპირე კუთხე აი ეგ ეს კუთხე ორხაზიანის მოპირდაპირე კუთხე ზედა სამკუთხედში მართი იყო ანუ გამოვიდოდა რომ ქვედა სამკუთხედში ორხაზიანის მოპირდაპირე კუთხე იქნებოდა მართი რი გამოგვივიდა ამ ქვედა სამკუთხედში სადაც აებად არის გაყოფილი მედიანა გამოდის სიმაღლეც მაშინ ტოლფერდა თუ ტოლფერდა ეს თუ ალფა ესეც ალფა გამოდის ანუ მივიღეთ რომ აი ეს არის ტოლფერდა მართკუთხა სამკუთხედი შესაბამისად 45 გრადუსი იქნებოდა ხო მახვილი კუთხეები და ანუ ალფა გამოდის 45 გრადუსის ტოლი აი აქაც ახლა წინა ამოცანაშიც, ამ ამოცანაშიც საკმაოდ სერიოზული ამოცანებია, გადავწყვეტი მომენტი გამოდგა დამატებითი ხაზის გავლენა. ვიპოვეთ, რომ ალფა 45 გრადუსი. მოდი მე 21 გვინდა ხო ახლა ჩვენ 21-შიც ვავსებით დამატებითი ხაზის მომენტი არის გამოსახული. აქ ცოტა დავაპატარავებ ახლა.
ამოცანას ხო, იქ იყოს 21 გვჭირდება ჩვენ მაინც. აი 21. მოდი ავიღოთ ახლა ეგ. ესე იგი როგორ არის ნახეთ MNP სამკუთხედში n კუთხე 20-ია, p კუთხე 40, ხო? მესამე კუთხე ახლა m-ი ცხადია იქნებოდა 120, 20 და 40, 60, 180 გამოაგდებოდა. ანუ ავიღოთ ბლაკუთხა სამკუთხედი. შედარებით დიდი იქნება ერთი კუთხე და მეორე კუთხე გაცილებით პატარა. დაახლოებით კი გავს ახლა ეს. გავავლეთ წესიერად, ვექცა ვიღებ ხელს. ჩავაწეროთ აბა ახლა ამას კუთხეები. აი ეს თუ არის 40 გრადუსი, ეს არის 20 გრადუსი. ასე ვიც დავაწეროთ. n კუთხე არის 20. ეს იყოს n-ი. e კუთხე არის 40 და შესაბამისად m კუთხე, ნუ m-ი იქნებოდა დანარჩენი 120 გრადუსი, ხო? გავნებულია MK ბისექტრისა. გავავლოთ ჩვენც MK ბისექტრისა. ესე. გავავლეთ MK-ვადი, ცოტა. მე გავუყვეთ გიფა. ცოტა სროთ გითხრა. უსას. ეს არის ბისექტრისა, მოდი ჩავაწეროთ პირდაპირ ახლა, იმიტომ რომ 120 გრადუსიანი კი იყო და ბისექტრის ამას გაყოფდა 60 გრადუსიანად და 60 გრადუსიან კუთხეებად, ხო? ეს ამას უდრის. ეს არის კითხვა, თუ ჩვენ ვიცით რომ MK ბისექტრისა არის 5 სტოლი, MK არის 5 სტოლი, გინდა თუ არა უნდა ვიყოთ რამდენითაა მეტი NP გვერდი MN-ზე. ანუ NP-ს მინუს MN-ი აიტერესებს, რამდენითაა მეტი. აი ახლა აქ როცა ვიხილავდით მოსწავლეებთან ამოცხადას, არაერთი იდეა გაჩნდა. აი აქ იყო სიტყვაზე ვთქვათ, დაუშვათ სიმაღლეები ბისექტრისის, აი ამ წერტილიდან კუთხის გვერდამდე და ეგ სწორიცაა, კაი აზრია, უბრალოდ ამ შემთხვევაში თითქოს რაღაც არ იძლეოდა. მაგრამ კუთხის ბისექტრისის წერტილზე რომ არის საუბარი, მეტნაკლებად მონაცემები მოცემულია, ხო? მაშინ არ არის ცუდი აზრი ამ წერტილიდან ბისექტრისის გვერდებზე დაუშვა მართვები და რა თქმა უნდა, ესენი ტოლი იქნებოდნენ. ანუ აქ 30 გრადუსიანი კუთხეც იქნებოდა, ეს თუ 5 სტოლია იქნებოდა 29, ანუ ამა თუ ცევთ დაწედი, ეს 2.5-ია, 2.5, მერე რა. ხო, ეს რაში მეხმარება MN-ს რომ AP-ს რომ გამოვაკლებ MN-ს. არაფერში. ამ შემთხვევაში მე ვერ დავიჭირე, ახლა აქ გაგრძელება. და რაც დავინახეთ, მოდი ის გავაკეთოთ ახლა. თან ერთგვარი ინსპირაცია პრინციპში წინა ამოცანები იყო, იმიტომ რომ დამატებითი ხაზის გავლების რაღაცა მონოდინი მქონდა. თან რომ დააკვირდეთ ახლა, პირობითად ვთქვათ, ამას რომ დავარქვათ B, ამას რომ დავარქვათ A, ჩვენ გთხოვენ B-100. და მე რაღაცა კავშირი უნდა დავამყარო A და B შორის, რაც აქამდე ჩვენ აქამდე გვერდების, კუთხეების გამოისობით, ნუ გვერდების ერთმანეთთან დაკავშირებს ერთადერთი წესი ვიცით ლამის, ხო? 30 გრადუსიან კუთხის მოპირდაპირე კათედი, რომ ჰიპოთეზის ნახევარია და ახლა აქ მაგას ვერ იყენებ. არა გაქვს 30 გრადუსიან კუთხე, რა ვქნათ და აქაც მოდი რომ დაუკავშიროთ B და ერთმანეთს დიდ გვერდზე პატარა გადავდოთ რა. მოდი აგერა, აი ეს რო გამოვიდეს, A სტოლი. მაშინ დააკვირდით
აი ეგ სამკუთხედი არ გამოდის? ეგ სამკუთხედი არ გამოდის ტოლფერდა? აქეთაც ქვემოთაც ასე გახეთ. თუ მასი არის მაშინ და აი პოტ ცალკე გადმოვხაზა ასეთი რაღაცა გვაქვს ხო? ასეთი რაღაცა გვაქვს. ები შევცვალოთ. ები მოდი ამას დავარქვათ, რა დავარქვათ ამას? წერტის რომ გადავდევით, იყოს ეგ წერტი. ვთქვათ. წარέφერი ავშევთ, ხო? წერტილი იყოს. შესაბამისად, აი თუ გადმოვიტანდით ამ სამკუთხედს აქეთ ეს ტ ეს ელი ეს 20 გრადუსია. და თან ტოლფერდა, არა? არის და ესეც არის. ხო, და არის. გამოდის, რომ ეს კუთხეები იქნებოდნენ მაშინ 180-ს გამოვაკეთით 20, არის 160 და 80 გრადუსი იქნებოდა, ხო? კარგი, ანუ ნახეთ, ეს არის აქ 80 გრადუსი. მოდი ცოტა წვრილად ჩავაწეროთ. აი 80 გრადუსი. მაგრამ აქ დააკვირდით ერთ გარემოებას. ნახეთ, ესე იგი, ამ სამკუთხედში უბრალოდ აი ამ სამკუთხედის გარე კუთხე არ გამოდის, აი ეს კუთხე ემ ა ენ სამკუთხედის გარე კუთხე გამოდის კ აქეთ ამ მხრიდან მოხდა და თუ მასე არის მაშინ ესეც 80 გრადუსი არ გამოდის? კი. მაშინ მაგარი დასვნა. ეს გვერდი არ გამოდის ამ გვერდის ტოლი? კი, გამოდის. და ეს თუ 5 იყო აქ ასე 5 არის. მაშინ ხო გამოდის, რომ ესეც 5-იანი. და მაშასადამე გამოდის, რომ დააკვირდით როგორი სიტუაცია ეს 20 და ეს 20 თუ არის, ესეც 20 ეს ხო იქნებოდა აქ 20 გრადუსი. და შესაბამისად, მაშინ აი ეს კუთხე აი აქ იქნებოდა 40. გასწავლოთ? აი რომ გადმოვიტანოთ ცალკე ახლა ასე რომ აქვს მე ეს რო იყოს T, ეს არის P, ეს არის M. და ეს თუ 40 გრადუსი, მაშინ აქაც 40 გრადუსი გამოდის ეგ. ხო? იმიტომ რომ ეგ ზიანად 60-ია, ასე და თუ მარჯვენა პატარა კუთხე არის 20, მაშინ აქეთა რჩება 60. 40. და ეგეც ტოლფერდა გამოდის, ეს თუ 5-ია, ესეც 5 გამოდის. რა არის ეს რა მონაკვეთია? განა ეს იგივე ბ მინუს ა არ არის? ედან კამდე მანძილი გამოდის, ბენდის გამოყენებული ა, ანუ ეს გამოვიდა 5-ის ტოლი. ასეთი ამბავია. მოდით ამ თავის ბოლო ამოცანას განვიხილოთ. ეს არის 122. აღებულია ნებისმიერი სამკუთხედი. ბისექტრისებია გავლებული და არ ჭირდება ამას ორი და მეტი შემთხვევა. უბრალოდ დავიღოთ რაღაცა სამკუთხედი პირობითად. მისი ორი წვრილთან გავლებული არის ბისექტრისები. ასე დავაფიქსიროთ ბისექტრისები რომ არის გავლებული აი ეს კუთხე
შეკუთიშო კალამი გვინდა ჩვენ. ეს კუთხე ამ კუთხის ტოლია. ეს კუთხე ამ კუთხის ტოლია. ბისეკტრისებია გავლები. დავაწეროთ ახლა ასოები. ესე იგი ეს არის A, B, C. მე გავლებული იყო კუთხის ბისეკტრისები, ხო? და ეს არის A, M და C, N, A, M და C, N. რა ხდება ახლა? გავლეს ამ ბისექტრისების მოტივი იყოს კვეთის წერტილში ფუძის პარალელური წრფე. მოდი იყოს ისე სამნისფერი. ასე გავის. ამ გავლების შემდეგ, რა თქმა უნდა, მივიღეთ გარკვეული სამკუთხედები, ხო? და ახლა კითხვა. M და N მასოები იყო აქ აღებული M და N. ახლა რა შემდგომარეობს? იცება, რომ ესე იგი უნდა ვაჩვენოთ, რომ AM პლუს CN უდრის MS. MS. ეს უნდა დავამტკიცოთ. ეგ არის აკითხვა. და დავამტკიცოთ. წარმარტივი. უბრალოდ ძალიან მარტივი რა. გარკვეული სიმარტივე არის. და რა, საერთოდ მეგობრებო, როდესაც თქვენ ბისექტრისას გაავლებთ, ასე, რომელი წერტილიც არ უნდა იყოს, თქვათ აი ეს წერტილი და გავავლოთ დანარჩენი ორი გვერდის პარალელური. მეგობრებო, არ მიიღება პარალელოგრამი? პარალელოგრამი ჯერ არ გვაქვს დასწავლეთ, მაგრამ თუ მე გავავლებ პარალელური ასე, აი ეს კუთხე ხო ამის ტოლი იქნება. და რადგანაც ესენი ტოლია, ეგ არ გამოდის ტოლფერ და სამკუთხედი? ანუ დააკვირდით, აი ეს გამოდიოდა ტოლფერი და სამკუთხედი, ასე. ანალოგიურად ესეც გამოდიოდა ტოლფერი და სამკუთხედი, ასე. და შესაბამისი კუთხეებიც ტოლია. იქ ჯვარედინია ამისი, ტოლია. და ესე ჯვარედინია ამისი და ტოლია. შესაბამისი გვერდებიც ტოლია. ეს გვერდი და იყოს ეს ასე. აი ეს გვერდი ამის ტოლი გამოდის, ხოლო ეს ამის ტოლი, ხო? შესაბამისად, თუ ჩვენ ამას დავარქმევდით პატარას, ესეც გამოდიოდა პატარა. თუ დავარქმევდით აქეთ პატარას, ესეც გამოდიოდა პატარა. ანუ გამოდის, რომ AM-ს, ანუ A-ს რომ დავუმატო C-ნი, ანუ B, იქნება M-ის ტოლი, ხო? A პლუს B-ის ტოლი. ესეთი მომენტი. ანუ დავამტკიცეთ, რაც გვინდოდა, რაც გვჭირდებოდა. ახლა დავაკვირდით მომდევნო ამოცანას. მომდევნო ამოცანა გამოდის ამაზე აწყობილი, აგებული. ანუ ჩვენ ვიცოდით, რომ პერიმეტრი დიდი სამკუთხედის იყო 34-ის ტოლი, პერიმეტრი პატარა სამკუთხედის არის N-ის არის 26. და ნუ გვეკითხებიან რა უნდა AC მონაკვეთის სიგრძეს, ხო? ბუნებრივად. ვაკეთოთ ახლა, რასაც აქამდე ვაკეთებდით, ოღონდ აი, ნახეთ, ეს გვერდი ავღნიშნოთ. ეგ. და არა
ბისექტრისი სანამდეაც მიდის აი n წერტილი. ეგ იყოს სიტყვაზე ვთქვათ, რა იყოს a b გამოყენებული, ეგ იყოს c. ანალოგიურად, აი აქედან აქამდე ეს იყოს d. კარგი. და მოდი ეს AC, რადგანაც გვეკითხებიან, იყოს x. მოდი ახლა დავაკვირდეთ რა არის ABC სამკუთხედის პერიმეტრი. ABC სამკუთხედის პერიმეტრი არის აი დიდი სამკუთხედის პერიმეტრი, ხო? ლათინური პატარა ასოებით რო ჩავწეროთ, ნახეთ, a პატარას დამატებული c დამატებული d დამატებული b და დამატებული x, ანუ a-ს პლუს დიდი c, დიდი d-ს პლუს b და პლუს აი ეს x, ეს არ გამოდის ABC სამკუთხედის პერიმეტრი 34. რა არის ახლა MBN სამკუთხედის პერიმეტრი, ხო? აი ამის პერიმეტრი მთლიანად. ეს არის c პატარა d პატარა და a პატარა b პატარა არ არის? c პატარა d პატარა და a პატარა b პატარა. ეგ არის 26. თუ დააკვირდებით ახლა და ზემოს ქვედას გამოვაკლებთ a-ს გავაბათილებს თუ c-ს b-ს და დაგჭებათ რომ x-ი უდრის 34-ს გამოკლებული 26, ანუ 8-ს. ნახეთ როგორ დაგვეხმარა რა აღნიშნა ძალიან კარგად რა. ლათინური პატარა ასოების შემოვიტანეთ და ყველაფერი დავადგა თავის ადგილზე. კარგი. გურია, საკმარისია და დავასრულეთ ჩვენ მესამე თავი. კიდევ ერთხელ გადავავლეთ, გაიმეორეთ სათანადო კონცეფციები, თეორემები, ჩვენ კი ერთმანეთს მეოთხე თავის განხილვით შევხვდებით.